მოგესალმებით, ჩემო კარგებო. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. Და დღეს მოდით ჩვენ ნახოთ რას გვიმზადებს სამყარო. Და გავაკეთოთ ასეთ ლამაზ კალოზე, ტარო ილუმინატორ. Ძალიან ლამაზი ტაროა, ის შემიყვარდა. Ნახოთ რა გველოდება ჩვენ, ხო? Შეიძლება სიყვარულზეც მოგვიყვას, შეიძლება ფინანსებზე, შეიძლება სხვა რამეზე, რა ვიცი, შეიძლება ვიღაც მოგზაურობა ელის, ნახოთ აბა. Სამყარო რას გემზადებს, მოდეთ ავიღოთ ჩვენ ერთი თვე და ამ ერთი თვის განმავლობაში ნახოთ რა მოვლენები გვექნება, რა გველის კარტი. Ნახეთ უკვე როგორ უნდა ლაპარაკი ჩვენ ტაროს, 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 ან სიყვარულიც კი მოდის, ხო? Კვენზე იფიქრეთ. შეგიძლიათ სურვილი ჩაიფიქროთ, იმიტომ რომ იყო მეექვსე არკანი, რომელიც ამბობს, რომ სურვილი შესრულდება. Ნახოთ, აბა, ჩაიფიქრეთ თქვენ და ნახოთ, ну, თქვენ თავზე იფიქრეთ რა, ასე თქვა. Თუ გინდათ ახლა მართლა ჩაიფიქრეთ, რამის სურვილიც ეგეთ შეიძლება. Მოდით, აბა, ნახოთ. Ასე ავიღოთ. Მოდით, სამი კარტა ავიღოთ. Რას გვიმზადებს სამყარო ერთი თვის განმავლობაში. Ნახოთ აბა რა სფეროებში რა ველოდება. Აჰა. Აჰა. გასგანიცდის აქ. ოჰოჰოჰოჰოჰოჰოჰოჰო. ნახოთ. პირველი. Რას გვიმზადებს სამყარო? Აქ არის რა, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ უნდა უყუროთ პოზიტიურად, ხო? პირველ რიგში ვიღაცა ფიქრობს წასვლაზე, მაგრამ ვარაუდობს, გამომივა, არ გამომივა, წავედე, არ წავედე, რას მომიტანს ეს წასვლა, მომიტანს რამე კარგს, ან პირიქით შეიძლება ფიქრობ ჩამოსვლაზე, ხო? ზოგი მე ვიცი, რომ აქ არიან გოგოები და ბიჭებიც, რომელი არიან საზღვარგარეთ წასულები, მაგრამ ფიქრობენ დაბრუნებაზე, ხო? ამიტომ აქ არის როგორი თემა, იცით, აი ფიქრობს ადამიანი, რას მიმზადებს ეს სამყარო, დაბრუნდე, რა იქნება, რო წავალ, რა იქნება. ან შეიძლება ახალი საქმე დავიწყო, არ დავიწყო. ღირს, არ ღირს, როგორ განვითარდება სიტუაცია, თქვა, დავშორდე, რა იქნება, შევრიგდე, რა იქნება. ან აქ ადამიანი ახლა იქნება, როგორ იცით, აი არჩევანის წინ დგას, გაიგეთ, ფიქრობს, რა იქნება, ასე იქნება თუ ასე იქნება. აბა მოდით კიდევ ნახოთ, უფრო, უფრო, უფრო რაც, აჰა, ну აქ ახლა სასიყვარულო ამბები ჩვენი, როგორც ყოველ თვის. Ну, აქ როგორი თემა, ხო ხედავთ, აქ კიდე ადამიანი დგას არჩევანის წინ და ფიქრობს ახლა. Აქ შეიძლება როგორი თემა იყოს, რომ დაუშვათ, თუ ავიღოთ ჩვენ სასიყვარულო თემა, არის როგორი მომენტი. Რო დავშორდე, აი დაუშვათ, ახლა შეიძლება კორწინებაში ხართ და ფიქრობთ, რომ ну, დამთავრდა ყველაფერი, მარტო გულის ტკენა მაქვს, რა გავაკეთე, დავშორდე, არ დავშორდე, ხო? როგორ ჯობია, რანაირად ჯობია? Რას მომიტანს, ანუ რაზეც თქვი პრინციპში წინ, აი ეს ამას გვაჩვენებს ჩვენ ეს კარტი. იქნება თუ არ იქნება კარგი ეს ჩემი არჩევანი. აი ხო არ ჯობია რომ დავუშვათ, შეიძლება ურთიერთობა გაქვს ძალიან მტკივნეული და შეიძლება უკვე არ გიხარიათ ამ ურთიერთობაში ყოფნა და მხოლოდ და მხოლოდ ტანჯვა გაქვს, მხოლოდ და მხოლოდ აქ შეიძლება სამკუთხედიც იყოს სხვა და შეიძლება თქვენ ფიქრობთ რა გავაკეთო, მივცე ჩემ თავს უფლება რომ ვიყო ბედნიერი თუ დავამთავრო და ეს ყველაფერი გულს კტკენს, იმიტომ რომ თქვენ ახლა მართლა უკვე აქ შეიძლება ადამიანი დაიტანჯა, გაიგეთ და უკვე აღარ იცის რა გააკეთოს და გამოვიდეს ამ ურთიერთობიდან თუ გააგრძელოს ეს ურთიერთობა, ხო? აი ძალიან ისეთი მტკივნეული, თუ დაუშვათ შეიძლება სამსახურზეც იყოს ეს მომენტი, რომ ფიქრობთ, რომ უკვე დავიღალე, უკვე აღარ მიხარი ეს სამსახური, მართლა უკვე რამდენი რაღაცები ხდება ისეთი, რომ აი მართლა ფიქრობ, რომ არც შემოსავალი მაქვს, არც მინდა ადგომა და წასულა სამსახურში, ხო არ შევცვალო რამე. აქ ისეთი მომენტიც, იმიტომ რომ აი ნახე, ასე უკვე გემასქენი, კაი, და აქ მართლაც აქ არის რა, აქ ადამიანი ფიქრობს უფრო და უფრო, იმიტომ რომ იცით რა, ისეთი კარტი არის, რომელიც უკვე ამბობს, რომ ადამიანის უკვე რესურსიც გამოელია, უკვე აღარა მაქვს რესურსი, მინდა ახალი, მინდა სხვანაირად იყოს, მინდა აი თუნდაც ახლა ზოგი ახლა შეიძლება სამსახურს თუ ეხება, კიდაც ახლა
ურთიერთობაზე ესეთი ინფორმაცია მოდის, რომ იმ დონეზე ვარ უკვე, აი დავტოვებ ყველაფერს, არც ეს ხელფასი მინდა, არც ეს არაფერი არ მინდა, თუნდაც ახლა ოჯახში ხო, აი ყველაფერს დავტოვებ, დადგები და წავალ რა, აი ესეთი მომენტი არის აქ. Martă, ადამიანი დგას, ელოდება, ai siahlis, ელოდება და unde rost, sushuane, era țara, ai su gaurebuli, e hohata, te chidevați că obnele. Axel, te șuiesc, martă, zalen, bevri, picrops, asluazeți. Asluazeți, se șeba, ancia musulă, se hohe obne, hohata. Anu, avede, arț avede, anu, ahali, rame, minde, david, anu, minde, sushuane, era țara, anu, ce mi-e, tunde, schovreba, ho, minde, sushuane, era, ai rame, listin, rai, kneba. Ai hohte, beta egeti ragaz, anu, dadgebit ragaz, arčivanis, cin dadgebit ragaz, arčivanis, cin, șeileba esikoski, devas geobnebit. Tkvens urtuirtu baze, șeileba esikneba, tkvens samsahurze, șeileba, tkvens kadadgile baze, șeileba, picrop, tkvens kvakio, anașic asulas, da picrop, gamomiva, argamomiva, hirs, arhis, ramilo deba, da asesiendak, ca eget. Ki, nu ახლა კარტი არ მაჩვენებს იმას, ხო, აი წასვლაზეც შეიძლება, შეიძლება ვიღაცას ფიქრობ თქვენ ისე წასვლას დაუშვოთ, სადმე გინდა ძალიან და არ იცით, ხა ღიეს არ ღირს წასვლა, წავიდე არ წავ, ნუ ფიქრობს, აი აქ თქვენ მოდეთ ახლა კარტს ნახეთ რამდენი ამოვიღე ისე ისე მეუბნება, რომ აქ დადგები თქვენ არჩევანის წინ. Რა ჯობია, როგორ გავაკეთო? Წავიდე არ წავიდე, დავრჩე არ დავრჩე, ანუ აქ ექნებათ ფიქრი. Bevrs, ძალიან ექნებათ იმენა ფიქრი, წასვლაზე ან შეიძლება უცბად მოგივათ ფიქრი, რომ აი ხო არ წავედე სადმე, ხო არ წავედე დაუშვოთ სხვა ქვეყანაში, ანუ მუდმი აი რაღაცნაირად აი ზოგი ფიქრობს იმაზე, რომ მუდმივად აი ნუ სულ გადასვლა გინდათ, გაიგეთ სხვა ქვეყანაში გადაწყვეტილება მიიღეთ, აქ უკვე არ ვიცი რა, აქ არაფერი არ მიხარია, სადაც ცხოვრობ, სადაც ვარ. Da, huar, șevțvalu, ce mi s-a schorbele adgile, nu, axeleba, kvilanaze, slabarake, oșeleba, bina, gindat șevțvalu, ega șeleba, egos, anu, upro, ragața, mogza, urobazat, asula, ragața, naira, tai, tundat, gidevat, geobnevet, an, urtier, tubidan, asula, da, sva, urtier, tuba, še gindat, gada, asula, ega șeleba, egos, an, ragața, mogza, uroba. Ai găti ragaț, nu ragaț, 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 ar ceva nistin dat gebet, cu el. Pirvali aeseti, ambavi, ambav, nahot, șem de cravac, cuen, șem de cravim zadev samcaro. Ac aris roguri situație, nahot, sajt hutiani aris roguri momente, ițit. Rus ადამიანი არის კრიზისში, ხო? Მაგრამ ჩვენ პოზიტიურად ვუყურებთ. Აქ ადამიანის გამოსვლა იქნება კრიზისიდან. Ანუ თუ დაუშვათ ავათ იყავით, აქ იმიტომ რომ ხუთიანი პენტაკლები ზოგჯერ ამბობს დაუშვათ, რომ ადამიანი ავათ არის, ხო, ავანტყოფობაზეც, ხო, გამოსვლა. Ანუ რაღაცა მტკივნეული სიტუაცია თუ გაქვთ, გამოსვლა, თუ დაუშვათ შემოსავალი არა გაქვთ, rame ფიქრებთ აი დისკუსია რა გავაკეთო, როგორ გამოვიდე ამ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ ძალიან რთული მდგომარეობა, სადაც ხუთიანი პენტაკლის არის ცოტა ისეთი ის მომენტი, როცა ადამიანი მართლა კრიზისშია. Მოდით აბა ნახოთ კიდე პოზიტიურად რას გვეტყვის ჩვენ, აქ რა მთავრდება. Ну, а як нахат раз заинтересовались. Эхла ак ткен. И кнебит როგორი ცეთ არჩევანის ხო ხედავთ, აი არჩევანის იქნება კიდე აქაც არის მეექვსე არკანი, ისეც ამბობს იმაზე არჩევანი და კიდე აქ არის აი ნახა კრიზისიდან გამოსვლას ნიშნავს ეს სიტუაცია. Იმიტომ რომ თქვენ გინდათ სტაბილურობა, თქვენ გინდათ ნორმალური აი ურთიერთობაში თუნდაც, ხო? Ანუ ეს სიტუაცია რომელიც ახლა არის, ის თქვენ არ გაწყობთ, იმიტომ რომ საერთოდ ხუთიანებში ყოფნა ძალიან ძალიან რთული, ეს როცა ადამიანი უკვე მართლა ფიქრობს, რომ აი რა გავაკეთო, როგორ წავიდე წინ, როგორ შევცვალო ეს სიტუაცია, რა ვიმოქმედო, რანაირად გამოვიდე, იმიტომ რომ ფიქრობს ადამიანი ეძებს გამოსავალს, რომ მინდა წავიდე. Თუ ურთიერთობას ეხება, ესე იგი მინდა რომ ეს დასტაბილურდეს ბოლოს და ბოლოს და იმიტომ რომ უკვე მართლა რაღაცა კრიზისი დაიწყო, ხო? Და მინდა რომ გამოვიდე გამარჯვებული ვიყო ამ სიტუაციიდან, ხო? Თუ დაუშვათ ახლა ფინანსებს ეხება,
ისეთი მდგომარეობა არის აქ ადამიანთან, რომ მინდა აი რაღაც თითქოს ის არის, რა ქვია, აი საქმე, რომელსაც მე ვაკეთებ, მომწონს და მინდა რომ შემოსავალიც ჰქონდეს, ხო? აქ მართლა ნახეთ რა მხელა ის მომენტი არის, რომ მოიცადეთ კიდე. ხო. Ai actu, nahat, asul am, crizisida, hohtebit. Ano, ademians, tkun, ho, vins mi curat, ho, roguri tema e, o și ele, ba, ak da ușa tu finansurim gomarioba, și da ușa da ușa finansurim gomarioba. Tu i avet, tkun, crizis și, ak și ele, ba, tkun, ipic reptro, bolus da bolus, mimin da gamovede, am gomarioba, dan imitom rom, ai și ele, ba, sakme romelce, tkun, akete, tkun, ar mukcont. Ar moaks is siamovneba, romelic tkven gindat, imtoro sakme saeto chven rotsa vaketebt, unda iqos iseti, romelic chven moktsons, mashin qolapiri kargat ikneba. Da tkven pikropt, ro ra gavaketo, ra gamosavale vnakho, imtoro mi minda, ro iqos stabiluri situatsia, magram am dros su pikri, su nervioloba, su ragatsnerat, ai ar vitsi uko, rodemde unda viqo mase, ro ai davighale, sheba gadaighalet, kaige tkven da, magram am mdgomariobas tovebt. Ac ragatsnerat, ei, tkun, es emotsiebi, ratsudi emotsiebi khonda, ratsudi situatsia khonda, razas pikrobdet, es martla, tkun archivans gaaketet, ro qolapris miukhedavat, me unda vibrzolo am temas da me unda gamovide am temas, ro es tema zalien manerviulebs. Ეხა გეუბნებ თუ ავად იყავეთ და უშოთ და რაღაცა გაწუხებ და თქვენ გამოდიხართ ამ მდგომარეობიდან, აქ შეიძლება ვიღაცას ჰქონდეთ ოპერაცია სხვათაშორის, რომელიც მართლა კარგად ჩაევლის რა, თუ დაუშვით ოპერაციაზე იყო ლაპარაკი. Და თქვენ იწყებთ მოქმედ, აი ნახეთ, ეს შეხედეთ, ესე იგი ყველანაირად ეს საქმე, რომელიცაც აი ტორმოზე თუ იყო, ხო? დაუშვით ახლა ну, рагаца атормозებდა, რაღაცას გამოსავალს ეძებდით, გამოსავალს ეძებდით. აქ შეიძლება მართლა გეუბნებით, ადამიანმა ძალიან დაიღალა, ერთი და იგივე საქმე და შეიძლება დაიღალა, ხო? ან შეიძლება, ну, ფიქრობდა, როგორ კიდე გავაუმჯობესო, როგორ გამოვიდე, როგორ შევცვალო ეს სიტუაცია და მართლაც ახლა დაიწყებ თქვენ მეტრო თქვენ ხა პენტაკლების ბოდიში კრალევა ჟეზლავ არის როგორი ტიპი იცით მაგი ყოველთვის ნახავს გამოსავალს ყოველთვის იმიტომ რომ მაგას ეს შეუძლია ეს შეუძლია და კიდე მოიცადეთ ნახო так რა რას გვიმზადებს სამყარო სამყარო გვიმზადებს სამართლიანად გამოსვლა რაღაცა საქმიდან ხო სირთულეები გამთავრდება. კი ბატონო. კი ბატონო. Ну, პრინციპში რას გვიჩვენებს ჩვენ? გზას გვიჩვენებს, რომ ადამიანი დადგა არჩევანის წინ. Შეიძლება თქვენ როგორ დაუშვით, აი მოდეთ ახლა თუ დაუშვით ხება ფინანსებს, ხო? Შეიძლება გააქვთ თქვენ საქმე, რომელიც თქვენ მოგწონთ, თუ დაუშვით ფინანსებზე, მაგრამ ჯერ არ მოაქვს ესეთი შემოსავალი, რომელიც თქვენ გინდათ. თქვენ იწყებთ ბრძოლას, რომ თუნდაც ის რაც მაქვს, ის მაინც შევინარჩუნო, ხო? Აი ეს და ის სიტუაცია, რომელიც მაქვს, იმიტომ რომ აქ მართლა ძალიან ბევრს ადამიანი დებს ამ საქმეში, მაგრამ სათანადოდ ვთქვა, ეხლა ნუ მაინც ნერვიულობს, ნერვიულობს და ფიქრობს, ეხლა რა გავაკეთო, კიდე რა გამოსავალი ვნახო. Რომ მე მინდა რომ იყოს, ანუ ეს ურთიერთობა არ ურთიერთობა, კიდე ურთიერთობაზე გადავდივარ. Ანუ არ გაჩერდეს, ანუ სტოპზე არ ვიყო, გაიგეთ, იმიტომ რომ ხა პენტაკლების პრინციპი ყოველთვის არის როგორ ასტოპებს, კი მიდის, აქ არის რა კიდე რა არის. ეს არის პროფესიონალი თავის საქმის სხვათაშორის ძალიან მაგარი პროფესიონალი და მხოლოდ ნელ-ნელა ვითარდება. ნელ-ნელა ვითარდება, ნელ-ნელა დგება ფეხზე ეს ადამიანი, გაიგეთ, მაგრამ უკვე სამ აი ამ დროს მყარათაც შეიძლება გვაჩვენოს კარტა რომ მყარად ნელ-ნელა მაგრამ მყარად ვითარდებით გაიგეთ რა ხდება იმიტომ რომ აქ ნახეთ უკვე მზე გამოდის ანუ თქვენ თვითონ შეიძლება რაღაცა თქვენი ცოდნით რაღაცა თქვენი შანსით მაინც გამოდიხართ ამ მდგომარეობიდან და მაგრამ ეს არის თქვენი გამოცდილება რაღაცა გაკვეთილს გადიხართ თქვენ ან გეუბნებით რომ რაღაცას სწავლობთ და რა სწავლობთ ой сиყვარულს სწავლობ ცოტა შორეს აი ნახეთ თუ დაუშვათ ჩვენ მოდეთ აბა ვნახოთ თუ სასიყვარულო თემაზე ლაპარაკი სიყვარულზე ლაპარაკი ომითხეს
Tu da ușu tkuen ukunat situația, romelicis tkuen iqavit, ai ძალიან ისე თუ გიდურის მდგომარეობაში, ხო? Იმიტომ რომ გრძნობა გაქვთ, მაგრამ აი რაღაცა სიტუაციის გამო არ შეგიძლიათ იყოთ ერთად. Ეხლა ყოველს თავისი სიტუაცია, ხა ჩვენ მაგაზე არ ჩავიძირებთ, ხო? Da, არის როგორ ეს შეიძლება შინაგანი ბრძოლაც არის, გაიგეთ, აი ვებრძვი მე მინდა, არ მინდა ეს სიტუაცია შევინარჩუნო, არ შევინარჩუნო. Უკვე დამღალა მე ეგრეთ ერთობა, იმიტომ რომ გაუგებრობა, ხო, ხედავთ, აქაც ახლა როგორი თემა იყო. Მაგრამ აი ამავე დროს ახლა ვეძებ გამოსავალს, ვეძებ გზას, მინდა რომ რაღაც, იმიტომ რომ აი ძალიან რთულია გამოსვლა ამ მდგომარეობიდან და აქ ნახეთ რა ხდება. ნელ-ნელა გამოდიხართ ამ მდგომარეობიდან, მაგრამ აი ნელ-ნელა, მაგრამ გამოდიხართ თქვენ თვითონ, იმიტომ რომ აქ როგორი სიტუაცია ეს, რომ ნუ არ უნდა ადამიანს რომ დაკარგოს რა ეს სიტუაცია, ეს თემა და ამიტომ თქვენ გამოსავალს ნახულობთ, რაღაცას გაძლევთ სამყარო ისეც, რომ მართლა კი. Ai ragața gadai cuant, schva moment și gadai cuant, ragața tu da ușuat, es o rugurică de situație, zic, ai ceva picrob de, es urtir, tu bagam uvidi am urtir, tu bedan tu da ușce, ai ragava keturana, ai rat movic ceme, ugulag, mi doro, gacier de mi, rat și mizlu, mi ola piri gava keti, magram, mai arsad arizrova situația, ai ugul ragara, ravkna, mi minde vi o bednieri, mi minde vi o. Ucu am hălăg zam, de nihani arăpiri arhteba, ho? Ai minderu ragața șeițval, ai ac marta șeițul, ba imitoru ac vigața mi ihăpt, cu un iset mesec, s-o romeliți gaga harăpt, cu un gai gheti, romeliți cehla, anu ragața iset kmedeba ikneba, și ribat cu un partner, dan romeliți ai, an ragața saubari ikneba, iset saubari gekneba, romeliți martla, რომელიც ადრე, აი თქვა, ახლა ადრე არ ფიქრობდი თქვენ, ხო, სიტყვაზე, ნახეთ, მოიცადე, აი წამოვიდა ინფორმაცია. ისეთი სტაკში მოიცადე. Ხო. Ისეთი სიტუაცია შეიძლება შეგექმნას, რომ თქვენ დაელაპარაკებით, ანუ აქ ხო ხდებით ახლა, არჩევანის წინ დგას, სულ რაღაც მძიმე ენერგიები არის, მაგრამ თქვენ მაგ პერიოდში სამყარო რას გეუბნებათ, რომ აუცილებლად შედგება რაღაცა ისეთი ანთიმა ან საუბარი, რომელიც თქვენ გამოგიყვანთ, თქვენ ახლა რაღაცაზე ნერვიულობთ, გაიგეთ, აი ნერვიულობთ, მინდა ეს სიტუაცია შევინარჩუნო, არ შევინარჩუნო, რა გავაკეთ, როგორ გავაკეთ, აი აქაც ნახეთ, საიდან დაეწყო, ხო, ორიანებით და არ ვიცი როგორ გადაწყდება ეს სიტუაცია, რანაირად, აი თუ საქმეში დაუშვით თქვენ სამუშაოზე, აუცილებლად აქ რაღაცა იქნება ისეთი, რომ წინსვლა გექნებათ ყველა ვარიანტში. თუ დაუშვით კიდევაც ურთიერთობას დაუბრუნდეთ, აქ გეუბნებით, რომ ეს რაღაცა საიდუმლო, ანუ რაზეც თქვენ არ იცოდეთ, რაღაცა ისეთი მომენტი შეიძლება ამოთივთივდეს, რომელიც თქვენ ამ თქვენ გულის ტკივილს დახურავს, გაიგეთ, ანუ აღარ გეტკინებათ გული, გამარჯვებული რჩებით თქვენ აქ. არ ვიცი რა ინფორმაცია იქნება, ხო, რასაც ელოდებოდეთ თქვენ, ეს ინფორმაცია, რომელიც თქვენ ელოდებოდეთ, ეს წაგიყვანთ თქვენ წინ, კი ბატონო, იმიტომ რომ აქ რა არის, იცით, ყველა ვარიანტში თქვენ რაღაც იმოქმედებთ, ანუ არ ადამიანი არ გაჩერდება. Unde გამოქექო, unde გავიგო, რა ხდება, როგორ ხდება, როდემდე უნდა ველოდო. Თუ დაუშვით ახლა თქვენ აქ შეიძლება მართლა წასვლას, თუ წასვლას ელოდებოდეთ, თქვენ ყველაფერს, აი თქვა, ფულს ელოდებოდეთ, ხო, წასვლასთვის ამ მქონდა ფული, ხო, მინდა წასვლა, მაგრამ ფული არ მაქვს. ეს ფული მოვა აუცილებლად, თქვენ მართლა იმას გააკეთებთ, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, იმიტომ რომ თქვენ ხართ ისეთი ადამიანი, რომელიც მოქმედებს. Მაინც არ გაჩერდებით, გაიგეთ რა ხდება? კი. Აი თითქოს აქ როგორი მომენტი არის, ისე აი სამყარო გეუბნება, რომ სამომავლოდ გზა გაგიხსნება. Შენ ახლა ნერვიულობ, შენ ახლა ფიქრობ, რომ აი გავაკეთო, არ გავაკეთო, წავედე, არ წავედე. Ანუ იგივე ხო ხდებით ახლა თემა, პრინციპში ახლა გრძელდება და თუ მართლაც ასვლაზე გინდოდათ, წახვალთ აუცილებლად. სურვილის ასრულება არის აქ ყველა ვარიანტში. გაიგეთ, აი რა ბევრი რაღაცები ვთქვი, ბევრი მაგალითები მოგიყვანეთ, მაგრამ აქ თქვენ რაც ჩაიფიქრეთ, აი ეს გამოსვლა ამ მდგომარეობიდან, გაიგეთ, არ აქვს მნიშვნელობა, ეგ სულიერად შეიძლება იყავეთ თქვენ დაღლილი, ხო? შეიძლება რაღაცა ინფორმაცია გჭირდებათ, არ იცოდეთ, შეიძლება არჩევანის წინ იდეკით თქვენ და გავაგრძელო ურთიერთობა, არ გავაგრძელო, დავიწყო საქმე, ახალი არ დავიწყო. ანუ აქ გზა გაგიხსნება, ის გზა, რომელიც თქვენ ელოდებოდეთ, რაღაცა გაიხსნება, რაღაცა
informația este timogivat, romelis gagesnit, kven am gzas, da, survilis asruleba ik neba ola varianci, kven gai marjuet, ki, kven gai marjuet, auzileba gai marjuet, dar agaze zalien zalien didit sulileba ik neba, sheileba daje samomavlo tuare, stoeheba ega mama kats, ola varianci magastan, kven gek neba cinsula, kven magastan, situația samomavlo sheitsuleba, amastanas, tu urtirtubași, ai haribuli urtirtuba, hoi să tras nici nas roța, ai șen verihebim urtirtubi, din rați șen ginda, gai get, anu, ai zalim tkivneul, atragat să ne arătai, ver, ver, tebe, es, es, minda es urtirtuba, ar minda es urtirtuba, ai, regat să-i sul arcivani în moment ce magram, sabula, atragat să-i se ițuleba, amadamian, tan urtirtubași, rom, Martla, Ana este domeniul Twitter, da, este cred că suntem de bază. Ana este domeniul Twitter, îmi mușe, anu, acu cu irtuba, bedis borbale, anu, iți vle, ba, rogurs, iho, este aricne, anu, tu când gamodi, hart, am, ola naeri nerviul obidan, ola naeri este tipic rebidan, ai ragața, este tirasat, are cu când tu sei, ucnubi ragața, ai cu când tu sei, situația, suși, va picrob de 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 picrob შეიძლება გეუბნებიათ რომ დაკავშირებული შეიძლება იყოს მამა კაცზე შეიძლება რაღაცა გზაზე გაიგეთ ანუ ყველა ვარიანტში აქ ხდება მოქმედება თუ სამსახურს ეძებდეთ თქვენ იცვლება თუ სამსახურში ჰქონდათ პრობლემა და უშო და ფიქრობდეთ როგორ რა გავაკეთო ეხა პრინციპში ყველაფერს ვაკეთებ ისეთ აი ვეძებ ვფიქრობ აი წავედეთ თუნდაც ფიქრობთ რომ აი რო წავალ მე და უშო საზღვარგარეთ სამსახური მექნება გექნებათ იქნება დაუცვათ ვიღაცა მოგეხმარებათ ანუ ყოველ შემთხვევაში ან შეიძლება თქვენ ჩასული ხართ და ფიქრობთ რომ აი რანაირად რა გავაკეთო ახლა ჩამოვედი ხო შენ პირდენ რაღაცა მაგრამ არ არის არაფერი ისეთი მე რაც მინდა ხო რასაც მთავაზობენ ის მე არ მაყოფილებს და არ ვიცი რა ვარჩი უკვე ნერვიულობით აღარა ვარ იმიტომ რომ ამდენი ხანი ვზივარ უკვე ბოლო კაპიკებს აქა ვითვლი და აღარ ვიცი როგორ რა გავაკეთო და აქ შეიძლება ვიღაცა მოგეხმარება აქ შეიძლება ვიღაცა საბუთს აკეთებს სხვათა შორის და რაღაცა საბუთი გჭირდებოდათ იმისათვის რომ თქვენ დაუშვათ კიდე სამსახური რაღაცა გენახათ სხვა სამსახური და მართლა აი თქვათ ნელა და ნუ დიდი ხანია უკვე მიდის ეს საქმე აქ შეიძლება ვიღაცა მოგეხმარებათ ან მართლა აიღებთ ამ საბუთს გაიგეთ აი ან ვიღაცა შეიძლება დაიწყოს საბუთის გაკეთება გაიგეთ რომ იმისთვის რომ მე იგავჭერდე და მე იმისთვის რომ მე ახლა მქონდეს წინსვლა, გაიგეთ, აქ ნახათ კარტე როგორ გეუბნება, ხა წამოვიდა. Ხო, ანუ ეს რაც თქვენ ახლა აქ ზოგს მართლა შეიძლება ქონდა დიდი ხანია უკვე რა ეს ლოდინი და ახლა მოვა რაღაცა ან შეტყობინება ან რაღაცა რომ აი გაგეხარდებათ, ანუ მიხვდებით რომ ტყვილა არ ვიყავე მე ამ მდგომარეობაში, ტყვილა მე არ ველოდებოდი. Martla, kide, kai, kai, nu, modis, dro, rasat, kone, lode, bode, tai, ho, tu, rasat, kone, lode, bode, rasat, kone, gulsk, kendat, ai, vse, gulsk, kivili, midis, imitorot, kone, martla, e situația, ițuleba, ițuleba, da, martla, kai, sam sa hurs, na, holo, da, kai, gita, ka, e situația, moment, nu, anu, prosa, kai, kart, magvaciu, nu, ce, ne, hlap, e, rogur, ან როგორ იყო ვიღაცასთან, ან როგორ იქნება, დაუშვათ, ხო, თუ დაუშვათ საბუთის გაკეთება გინდათ, იქნება, მაგრამ ჯერდრო ჭირდება ამას, რომ კიდე რაღაცები უნდა გამოიაროთ, ხო? მაგრამ გაემარჯვებთ ყველა ვარიანტში, აქ შემიძლია გითხრათ, რომ რასაც ელოდებოდეთ, ის აუცილებლად იქნება და tu da ușor turtirte baze are slaparake, este șeițule bada, este de amieni mova, șeițule bada ușor tehla, sam sa curs modzebni, sam sa curs gamoda ceamova, ega șeițule bai os, an picrop troai da ușor cemi, tka tehla, nu da ușor kideș hart sadahat, scom am acasă ceamova cemi da, sam sa curi e kneba, ki e kneba, anșeba kmarze picrop trot, tka tehla, kmar sam sa curi kneho, anșeba picrop trot, tka tehla, obili kmarie da ușor da, anu ragat să tu cât dehmare baze pe crop masă da, ki mogi dehmare bat cu ala variante, anu ragat să este tii tu leba mis scoare băși tru, an șeileba da ușu de stucani mama cât să tu cât echla irame sam sa curs na xavs da ușu de ce amova ik să da cât tu gășoare nu da nu manzil ze tu hart, ki bat un ak șans gazleven
ყველანაირ შანსს რომ გამოხვიდეთ იმ მდგომარეობიდან, რამ მდგომარეობაშიც იყავეთ, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი სურვილი იყო, რომელიც მართლა დიდი ხანი, ნახეთ, აი დიდი ხანი ქონდა დიდი სურვილი, რომ თქვენ გამოსულიყავეთ და უშოთ ეხლა წარმატება გინდოდეთ, ხო? გინდოდეთ, რომ ქონოთ შემოსავალი და აქ მართლა გეძლება, თუ აი ნახეთ, იყავეთ კრიზისში, ხო, იყავეთ და არჩევანს ეძებდეთ. აი ნახეთ, გამოდიხართ, აი შიში ქონდათ, ხო? ფიქრობდეთ ეხლა, თან დამოკიდებულებაც ქონდათ ამ სამსახურზე. გაიგე, დამოკიდებული იყავეთ ამ სამსახურზე და ნუ ამ წასვლაზე თუნდაც, ხო? ამ ურთიერთობაზე, ანუ თქვენ თქვენი აიღეთ, ხო? იმის რა ქვია. Ag, იქნება გეძლება დიდი შანსი, მართლა დიდი შანსი იმისი, რომ მართლა ყველაფერი კარგად აი მოწესრიგდეს და ანუ თითქოს და თუ დაუშვათ აი შიშები და შეიძლება აგრესიულობაც ქონდა, შეიძლება ნერვიულობა, შეიძლება ბრაზდებოდეთ, რომ არაფერი არ გამა, აი და აი აქ შეიძლება ქონდეთ კიდევაც გებნეს შიში ქონდეთ იმისი, რომ აი როგორ იქნებით, რომ შიში რა არის, რატო არის შიში, როცა ჩვენ არ ვიცით როგორ რაგან ვითარდება, ხო? აი რანაირად იქნება, რა წინსვლა მექნება, რა მელოდება წინ, აი ეს იწვევს ყოველთვის შიში. და აქ უკვე ეს ნუ შეიძლება კიდევაც გებნეს ვიღაცამ უკვე ეს გამოიარა, შეიძლება ვიღაცას ელოდება ეს გზა, ახლა გააჩნია ნიეთ თქვენ რა სიტუაციაში ხართ, მაგრამ ეს თქვენი ნერვიულობა და ნებისმიერ სფეროზე, რომელიც გაინტერესებს თქვენ, ხდება რა, წინსვლა იქნება, იმიტომ რომ იცვლება სიტუაცია, როგორც იყო, აღარ იქნება, იქნება უფრო კარგად, შანსი გეძლევათ, რომ გამოხვიდეთ ამ მდგომარეობიდან და ანუ დიდი ხნით, ანუ აქ რასაც ახლა თქვენ გამოივდგათ, ახლა საბუთი აიღეთ, რომელიც თქვენ ელოდებოდეთ. ეს საბუთი გაძლევთ თქვენ რა, სხვანაირად უკვე იმუშავთ თქვენ, უკვე ისე აღარ იქნებით, იმ პოზიციებში უკვე აღარ იქნებით, როცა აი იყავით, თქვათ ახლა რაღაცნაირად აი შეშინებული, როგორ რანაირად იქნება ახლა, всё თავისუფლად იქნებით ნორმალურად თქვენთვის, ახლა იმუშავეთ, გექნება თა ნორმალური სიტუაცია. თუ დაუშვათ სამსახურზე, ფიქრობდეთ, რომ ნუ ვიყავით დამოკიდებული რაღაცა, თქვათ ახლა შეიძლება სამსახურზე, ფიქრობდეთ, აი როგორ იქნება, რანაირად დაუშვათ სტაჟორი იყავით, ხო? მიიღებენ უკვე სამსახურში და ნორმალურად კარგად იქნება. ანუ თქვენ მოგეცემა დაუშვათ სტაჟი რა არის, ესე რა ქვია, შანსი. Tu da ușă durtiertobaze, pe crobde, ho, ruguri kneba, rana era ti kneba, gibaton, a kac gezlevat, șansa, nu gheșino, da cele ba, ama damian, tu mi kneba, urtiertobar mi kneba, rugo, da ușor de bet, arda ușor de bet, ruguri kneba, ki, a kac sehla, șansa gezlevat, imi șiro, cam o cuide, stabiluri de kargi, ai gjan sahi urtiertoba, gan vitardeba, intur, actit cu sei, șans gazleven, gai, gai, mi se tvisrom, martla șeițvalu situație, martla ținsla condet, gai, gai, trahteba. Კი, აქ ნუ აქ ხო ბედი ერთობა და მართლა აი კომფორტული და კარგი პერიოდი გექნებათ, აი ამ სიტუაციიდან გამოდიხარ და მართლაც რაღაცა აი თავიდან აი უფრო კარგად იწყება რაღაცა, გაიგეთ, ანუ ეს სიტუაცია, რომელიც ახლა თუ კრიზისულია და თუ ფიქრობთ როგორ გამოვალ, გამოხვალ ძალიან კარგად, ანუ გახარებულები იქნებით და ძალიან აი სასიამოვნო იქნებათ, აი ნებისმიერი ვარიანტი, ხო? Da, ჩვენ ახლა კიდე მოდით მესამე ვნახოთ და მე უბრალოდ ის არის, აი იმიტომ არ მიყვარს ხოლმე, მე როცა ვიღებ ზოგადად, მე მიყვარს როცა კონკრეტულად იღებ, თქვა აი ურთიერთობა სამ ფინანსი რაღაცა უფრო ხდები ხოლმე. ახლა ასე როცა ვარაუდო, არ მიყვარს, იმიტომ რომ გეფანტება რაღაცა, ну кай რადგან თქვენ მესამე. Ну აქ არის ხო გეუბნებით. Აი ნახეთ როგორ საინტერესო კარტი გეუბნება ჩვენ. Ანუ სამყარო გეუბნება. Დადგება არჩევანის წინ. Იფიქრებ, როგორ გავაკეთო, არ აქვს მნიშვნელობა სიტუაციას, როგორ გავაკეთო, რანაირად მოვიქცე, როგორ რა აჯობებს ჩემთვის, ხო? ეს ფიქრი ყოველთვის რაშობა, იცით, გაძლევს საშუალებას, რომ შენ, ну, შენ განვითარებაზე მუშაობს, ანუ გაგდებს კრიზისში, ხო? შენ უკვე აქ ეძებ გამოსავალს. გაიგეთ, ეძებ გამოსავალს, ანუ ჯერ იფიქრე რაღაცა, ხო, აი ტუზიც ხო იყო, იმპულსი მოგცა თქვენ, ხო, ბედმა. რაღაცა მოდი იფიქრე რაღაცა სიახლეზე, ანუ შენ ხარ დაუშვა ადამიანი, არ აქვს მნიშვნელობა სამსახური ურთიერთობა, გზაზე გინდა წასვლა, გადასვლა გინდა, არ აქვს. შენ რაღაცა არჩევანის წინ დადექენ, იმიტომ რაღაცას ფიქრობ უკვე, ხო? მე წავედა შენი განვითარება, ხო? მე წამოვიდა რა კრიზისში. კრიზისში ადამიანი ვარდება, როცა უკვე მომწიფებულია სიტუაცია და უკვე უნდა მივიღო რაღაცა რაღაცა არჩევანის წინ გაყენებს და უნდა მიიღო გადაწყვეტილება, ხო? აქ ახლა ჩვენ გვაჩვენებს ეს პროცესი, ხო, სხვადასხვა მდგომარეობაში და შემდეგ რა იქნება, ხო, კიდე რაზგემზადემ სამყარო. ამას გამოივლი შენ და გექნება სიხარული, სურვილის ასრულება.
survili să asrulbe. Anu, gza ga gasavleli, ragat snaire. Anu, eti amecet ez ganmalo bashi, ragat sa isete situație, ba colas tavisi situație, ra situație shei kune, ba isete romelis dagaqenebs tkuen archivanis cin, is amas gamoivlit ki sheileba iqos zogjer kha mtkivneulat, sheileba zogjer kha titkus dadgebet iset mdgomariobashi ro gamosavalis ver vkhedav, ar vitsera, magram gamgzas gamoivlit da tkueni survili asruldeba kmaqopili darchibet tkuen imit rats tkuen nu ra archivanses gaaketeb, kaiget, es archivani ikneba stori. Anu nebismeri archivani ra tkva tu daushu tkuen ipikret ro unde dau șorde am adamienți, mitru, agar și mizlie, gulim tkiva, exic neba stori. Tu dau șot cu nepicrotru, ara, mic idee, hamist, maga sa șoale basro, modic idee, raha snaira, tic neba da, gamovidis, raha sa iș idee, ha grzno, promasa svo cu arar, mic mi parzda, adzlept, kide șanza martlat, cu neha gai marjub, da gamodi, nu gada de hart, sva stadie, și anu titkos da, ai, nu, bednire bisken, gai, getrau, comportiske, anu, mic movige, mic gamovi marjub, mic ar da vnebdi, ho, magam, ak, miskiar nici n-a surut cu nehla, ar da nebdi, zice că da e globe, da, arat, cu ne se gigragața, gan vitar de dan, cu at coni sa acme, da cavde, da ase șemde, tu da ușu te hla, gada aslo, nu ase șemde, ho mi uhtu te haras nici n-a, da, ca crahteba, ho, ai gakotili, tu ceabarat cu ne gakotili, tu da, na, cat cu ne sam arosro, mi-e diah, mi-e ar, ak ruguri situație, zic, ai consultație de BVG, rogur va câte pe cine ham, n-a câte rogur gamu vidi me armeului ga cu atile dan, ho, primul rikshe, unde unde utra, homer tu madlo beli varme, mi vitsi roai su cu sude virați, cu sudem du gomari obarat, sa mukunda mi gamu vera, eclam zatar mi vigo, ucuve pozitivuri ga cu atile, ho, variare, protocoate, SSS, nu eclam, esrat cum am de eclam, ce mesaje imatan, vis, ce tan matrița ze iulenda, nu, ușualo te eclam, a visat să mă vimușa, văd că nici ce da, ușor te-a luat, mi-a hogit harit, când dra minus se da, ragișlit hels. Echla, es prosta unta, agiaru, dat 4, kibato, nu mi-e echla, es uko gamu viare, mi-e uko es gamu stiliba mi vire, echla mi-e zatvar, rom vigo, ai da, ușor te-a susfane, tu urtier tu bași mi tkva tehla twin suburgavdi chem partners ehla ukom vicero ara masats akupleba ro tavisi azri kondes da me unda gavitvalistino es rogots magaliti ise geobnebe tkven kho da ak adamiani gaivlis am gakvetirs gamova am dgomareobidan intero kho khedavt ai ak aris es momenti kho da meri ak akhla nu 4 ani tsiqo ak akhla imashi gashlashi da vse gakvetirs gamoivlis da gamova mdgomareobidan gamova ai nahat ai kidevas tkida kidevas gamovde me 20 arkani anu ak aris survilis asruliba ak uko magal dzalebi kveobnebien chven ro gakvetilis shen gamoi ara uko ghirsi khar miigo bednieriba miigo siqvaruli miigo tsinsla miigo anu itsuleba gaiget ak titkos damtavreba ai nahat kif kho tkvi ai gzam tavrdeba imisi sirtulebis gza imitoro adamianma midiode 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 raga didi gza gamoiara da uko anu ragatsa gakvetili damtavrda da damtavrdeba kargat kargat da amitom adamiani igebs shvelas kaiget anu survili asru geobnet tundat să gada asula să facă ana și să am ușa o urte, urte, ba, pe la pere, bevri, ragat se biari, să ariga cu tilebe. Anu, arac, nici ne lăba, raga cu tilebe, zgadi, iude, tkuen, academiani, mașla, gamudi, să nu eser tulic za, tar de bada, survili sa surul, pe într-o maha, zalba, ai nahat, rasa interesant, titkus, meg, eu urat. Ai nahat, evangelozi, u, urat, za, geobneve, vse, ge opa, agdeki, vse. Все, жен как отели чабар, жен очаги хар. Жен уко сиртулеби как, ану эс этапе как гамовли, да ме геобнебет, ро принцип ше, ну вигацас гекнебет швела. Уй, ме не да, чему швела, хо. Ак адамияни, хо. Все, гамовида, гамовида, ану ам дгомарю беден, кола наират, кола перегавак, это да гамови кетсе уко, гамови кетсе да, уко мидис, ай нахат рогур са интересу, ай. Pentacle exiani, pentacle besano, megamu vedida, me madzleven shuelas da, uko se, aka siharuli, aka aris urtertuba, aka aris ragatsna da, nu, dahmareba, tunda cehla dahmareba, magal dzalebi mogi khmarebian. Modi tehla kide rogor gavak, eto tehla icet rogor minda, main cehla utspat ase sami karte avigot,
სფეროებს, ხო? იმიტომ რომ ახლა რაღაცნაირად რომ მივხვდეთ ჩვენ რა უფრო რა სფეროებში, აი თქვა ჩვენ მივხვდეთ, რომ იქნება რაღაცა თქვა წინსვლა, ხო? გამვიარეთ ეს გაკვეთილი, რაღაცა ჩავაბარეთ და ახლა ჩვენ შემდეგ თვეში გვექნება უკვე ამოსუნთქება, ხო? უკვე შეგვიძლია იყოს წინსვლა. მოდით ნახოთ, მაშინ ასე. ეს გაკვეთილი ეხება ურთიერთობას და უშვათ ფინანსებს თუ კარიერას, აი ასე ვთქვათ. ეს გამოსვლა. ეს გაკვეთილი. აჰა. მჰმ. ანუ ნახეთ, დიახ, ურთიერთობაში დაამთავრე. დაამთავრე. კი ძნელი იყო, კი რთული იყო. კი, შეიძლება დაცარიელდე უკვე და შეიძლება უკვე გამოგელია უკვე სული და ისე ხარო, აი აღარ შემიძლია ეს რა გამოვე, აი თითქოს და აი ეს ძალიან მიყვარს ეს ხმალებისათიანი, იმიტომ რომ ეს ყოველთვის იმას გვაჩვენებს, რომ ადამიანმა გამოიარა თუნდაც აღ ბევრი ფიქრი, ბევრი ნერვიულობა, ბევრი რაღაცები, ბრძოლა, ხო? ყველაფერი, აი უძალობა, ყველაფერი გამოიარა ამ ადამიანმა და უკვე აქ არის, როგორ იცით, აი აღარ შემიძლია всё ღმერთო მიშველი თორე გავგიჟდები უკვე ამ ურთიერთობამ დამღალა და აი აქ ერთობა ზუსტად მაღალი ძალები ერთობა და თვითონ გამოყავს ადამიანი ამ მდგომარეობიდან გაიგე და არის ეს რა აი ზუსტად ეს მეოც არკანი რო იყო ანგელოზე უკვე მოდი და გეუბნება всё აი კარგი კარგი всё შეიძლება всё ოჩახში ჩაგეთვალა მე გეხმარები აი ჩვენ რაც თქვით ხა ურთიერთობაში 100%. კარიერაში კი ბატონო, რაზე ელაპარაკე. მიდი ხარ და ნუ აკაც გამოვლილი გაკვეთილი თუ დაუშვოთ, ანუ რაღაცა რაც ნერვიულო ქონდათ, რაც დაფრყოლებები ქონდათ, რაც ახლა იყო რაღაც აი დაიღალეთ და აკაც კი გამოდი ხარ თუ ხო გაიგეთ და რა თქმა უნდა ფინანსებში სტაბილურდებით. სტაბილურდებით, კი ბატონო. აი ნახეთ. ა ყველანაირად თქვენ გაიმარჯვეთ. ყველაფერს გაიმარჯვეთ. ყველანაირი გაკვეთილები გაიარეთ, ცივი გონებით გაიარეთ ყველაფერი. გაიგეთ და რა თქმა უნდა, ნელ-ნელა კი იყო, მაგრამ ეხლა ეს იქნება. ნახეთ, მაგრამ მაინც ძალა ქონდათ და ყველანაირად კი ნელა მიდიოდა ეს ყველაფერი, ბევრი რაღაცები ქონდათ, ბევრი ნერვიულობა ქონდათ, მაგრამ იმხელა ძალა გაქვთ თქვენ, რომ თქვენ ყველანაირად ყველაფერს გაუძელით. ნახეთ, აი ყველანაირად ყველაფერს გაუძელით და დამთავრდა, დამთავრდა ეს გაუგებრობა, დამთავრდა ეს ბრძოლა, დამთავრდა ეს, ანუ მართლა, ნუ აქ რთული, აქ ეს კარმიულია ყველა ვარიანტში თემა, რაღაცა პერიოდი დაგიმთავრდათ, დაგიმთავრდათ, კი ბატონო. და შემოდის რა, სიყვარული შემოდის, იმიტომ რომ თქვენი ინტუიცია, თქვენი ქმედები, თქვენი სწორი ქმედებით თქვენ თვითონ გამოიყვანეთ თქვენი თავი ამ მდგომარეობიდან და ანუ ხა მომისმინეთ, მე ხა ვამბობ როგორც მოხდა პრინციპში, ხო? Ну მასეც არის სამყაროში ყველაფერი არის настоящее время, ну цхач. Да, ан ივნი, ну ივნისი რატო ვამბობ, ну ალბათ ივნისი შემდეგ ხა მე მაისში ვაკეთებ და ну არ აქვს მნიშვნელობა, როდეს უყურებთ შემდეგ თვეში. კი, დამთავრდა. კი ბატონო, თქვენი ნერვიულობა დამთავრდა, რაღაცა გაკვეთილი დამთავრდა, გამოხვედით. გამოხვედით, დასრულდა თქვენი ნერვიულობა. და ნახეთ, ეს უკვე აი დამტკიცა მაგმა. მაგი რას ნიშნავს? საერთოდ ეს არის ესეთი ანუ ეს ესეთი ძალა, ანუ უკვე იქ თქვათ ახლა ცის კანცელარიაში, ხო, არის დედა ცის, ხო? მე მგონი მასე ამობენ. Ну, небесная канцелярия, როგორ არის გოგობა. А, იქ დაამტკიცეს, რომ всё. ბეჭედი დავარტყეთ, ოჩაღი ხარ. ყველანაირი ბრძოლა გამოიარა, მშვიდობა მოქცეს მოდის შენთან და მშვიდობა, ანუ შენი ღელვა, შენი ნერვიულობა, ყველაფერი მიდის. იმიტომ რომ ოჩაღი ხარ. Ну, მე მგონი ახლა აქ პრინციპში ახლა უნდა კიდევაც აი გაუგებრობა ყველაფერი, აი ნახეს ყველაფერი წავიდა. Да არის სიხარულე მოდის და ბედნიერება მოდის. ამიტომ, ну, მე მგონი ახლა ამაზე უკვე ზედმეტი კიდე რამის ლაპარაკი. მე მართლა შემიძლია თქვენ მოგილოცოთ, ვინც მართლა გამოიარეთ ეს გზა და რთული გზა, შემიძლია გითხრათ რთული ეს გზა, მაგრამ ვინც არ დანებდეთ,
ვინც გაიგეთ. საერთოდ რა არის, ეს ძალიან რთული, მე რატო ვარ აი ესე ამოჩიმებული, მაქვს ეს მატრიცა, ხა ვინც უკვე დიდი ხანია იმიცნობს, იციან, იმიტომ რომ იქ და ვინც იყავით კონსულტაციაზე, თქვენც უკვე დამეთანხმებით, რომ მართლა როცა ჩვენ ვიცით რა გზა გველის, როცა ჩვენ ვიცით რა უნდა გამოვიაროთ და ეს ყოველთვის აი მთვარე მიყვარს ძალიან, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ბედის გზა. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით, ადამიანი როცა იბადება, იმას ახსოვს, გაიგეთ რა არის ეს მომენტი, მე არ ვიწყვება. და აქ მერე ხა ზოგჯერ ის იწყება ჩვენი ცხოვრება, რომ აი თითქოს შევტოპავთ ხოლმე რაღაცნაირად იმაში, რა ქვია, ჭაობებში. და გამოსვლა არ ვიცით, როგორ გამოვიდეთ. გაიგეთ, აი ეს კიბორჩხალა ხო? იმას უძნელდება, ეგენი კიბორჩხალა როგორ დადეს ხო იცით? აი უკან პირიქით, ანუ ერთი ნაბიჯი წინ, მეორე უკან, აი ასე. და მაგრამ უნდა რომ აქ ახლა ეს არის ჩვენი გზა, როცა ჩვენ ვეძებთ გამოსავალს, მაინც ეს კიბორჩხალა იმაშובה, რა ქვია, ბრძოლობს, რომ მინდა, როცა უკვე შენ ბოლომდე რო დაждდები იმაში. აი უკიდურეს მდგომარეობა რო გაქვს, აი ხო დაინახე ხუთიანი მისი პენტაკლის, ანუ ან არჩევანის წინ რო დადგები, ხო? შენ დგახარ და ფიქრობ, რა გზა ამოვირჩიო, სად წავიდე მე, როგორ გამოვიდე მე, ახლა არ ვიცი, ფიქრობ, ვარაუდობ, რა იქნება, როგორ იქნება, რა ამელის წინ, ვიცი რომ ახლა ყველას პრინციპში ჩვენ ახლა უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ აქა ვართ მოსულები იმისთვის, რომ ვიყოთ ბედნიერი, ხო? მაგრამ ეს გზა ხო უნდა გამოიარო და თქვენმა სულმა რა გეგმა აქვს თქვენ სულ, ხო? არის ადამიანი და ამიტომ მატრიცას როცა ვაკეთებ, იქ შენი მთელი გზა ჩანს. სად უნდა წახვიდე, რა უნდა გააკეთო? ახლა ზოგი არ ეთანხმება, იმიტომ რომ ახლა ვის უნდა ცუდი რაღაცების გამოვლა, ხო? ყველას გვინდა ჩვენ ეგრევე იმ წუთში ვიყოთ ახლა ბედნიერი. არა, ეგრე არ არის. სული დედამიწაზე მოვიდა იმისთვის, რომ ისწავლოს რაღაცები და რო ისწავლოს, ახლა გაკვეთილებს, ახლა გაიხსენებს სკოლაში რო სწავლობთ, თქვენ ახლა ყველაფერი ადვილად იყო, 100-ს რამდენი ხანი სწავლობთ რო დაგეწერათ, ხო? თუნდაც ხო, მაინც დრო გჭირდებოდა. ისე არის აქ. ნებისმიერი გაკვეთილია რო ადამიანმა გაიაროს და გამოიაროს თავისი გზა, ჭირდება დრო. და ეს მთვარე ზუსტად მაგას გვაჩვენებს, როცა მივდივართ ამ გზაზე. არის აი ნახე ძაღლიც და არის რა ქვია მგელიც, რას ნიშნავს? ანუ კარგი სიტუაციებით შეხვდება, ცუდი სიტუაციებით შეხვდება, რაღაცა ნერვიულობაში შეხვდება, გაუგებრობაში შეხვდება, ყველანაირად ბევრი რაღაცები შეხვდება და ამიტომ უნდა გამოვიარო და როცა გამოვივლით, ხო? აი ნახეთ, ამ მთვარეს უკან არის მზე. ანუ თუ ჩვენ გამოვივლით, რა თქმა უნდა, ახლა მერე იქნება, იწყება კარგი ეტაპი. გაიგეთ, ანუ კარგი ცხოვრება. უფრო კი გაკვეთილები დარჩება, დარჩება, მაგრამ ეს გამოცდილება, რომელიც უკვე გექნებათ, უფრო ადვილად მოგცემს საშუალებას თქვენ, რომ გამოიაროთ შემდეგი გაკვეთილები. გაიგეთ, და იმიტომ უკვე რატო იძახიან ხოლმე, რომ აი ეხლა უფრო ადვილად უყურებ ამ სიტუაციას, ეხლა უფრო ადვილად მივდივარ ამ ცხოვრებაში. იმიტომ რომ ადამიანმა მიიღო ეს გაკვეთილები, კარგად გამოიარა თავისი გზა და უფრო ბედიც აძლევს რას, რომ სიმსუბუქეს, უფრო ეს გამოცდილება უფრო გაძლევს. შენ ახლა აი როგორც ბავშვი თქვათ, ახლა რაზეთკაში რომ ან ცეცხლს თქვათ, ახლა დაუშვოთ, ახლა მოკიდებს ხელს, ხო, დაუშვოთ გაასან, ну რაღაცას ცეცხლი როცა ანთე და აეწება ხელი, მეორედ უკვე აღარ მივა და მეორედ უკვე აღარ იზავს მაგას, იმიტომ რომ все უკვე გამოცდილება აქვს. აი ესე არის აქაც, გაიგეთ? ანუ რაღაცა გამოცდილება უკვე მიიღეთ და შემდეგ უკვე თქვენ ნებისმიერ სიტუაციაში აღარ მოიქცევით ისე, როგორც მოიგეცეთ, იმიტომ რომ გამოცდილება გაქვს. აი ეს არის ზუსტად ეს მთვარე. ამიტომ მთვარე მხოლოდ და მხოლოდ ის რო ხსნიან ხოლმე, რომ მე შიშები და ფობიები და რაღაცები არ, ამ ეს და ღრმა არკანი, ну როგორც ყველა პრინციპში, მაგრამ ну ახლა ამაზე რატომღაც ასე გავჩერდე. ამიტომ ჩემო ძვირფასება, მე გისურვებ თქვენ სიხარულს, სიყვარულს, ბედნიერებას და მხოლოდ და მხოლოდ აი კარგად ჩაბარებას გაკვეთილების, ისე რომ მე გაგიხსნათ, აი ისი ჩაბაროთ გაკვეთილები ამ ცხოვრების, რომ მე დიდი ხანი იყოთ ბედნიერები და შემდეგ გაკვეთილები იყოს თქვენთვის მხოლოდ და მხოლოდ მსუბუქი.